დღის და ღამის კრემი. ძალიან ბევრ კომპანიას აქვს ესეთი განაწილებული რუტინა, ხო? და ასევე ამაზეც ამბობენ, რომ არ არსებობს დღის და ღამის კრემი, კრემს აქვს რაღაცა კონკრეტული ფუნქცია და იმ ფუნქციით შეგიძლიათ დღისითაც გამოიყენო და ღამეც. თქვენ რას ფიქრობთ? კრემს აქვს ის ფუნქცია, რომელიც მოქმედებს როგორც დილით, ასევე ღამე ძილის წინ. როცა ძალიან მარტივ რუტინას ვარჩევთ, იგივე საცხი, რომელსაც გამოვიყენებთ დილით დამატენიანებლად, თუ კი ის არ შეიცავს მზის განდამცავს, ანალოგიური წარმატებით შეგვიძლია გამოვიყენოთ ძილის წინ. მაგრამ ზოგჯერ, როცა დაყოფა ხდება ხოლმე აი დღის კრემი და ღამის კრემი, როგორც წესი ღამის კრემი უფრო მსუყია ხოლმე, იმიტომ რომ ძილის დროს და ღამით ხდება კანის აღდგენა, რეგენერაცია და ამიტომ ვითომ უფრო იტვირთება კანის ზედაპირი ამ მსუყე შემადგენლობით. თუმცა მე ვფიქრობ, რომ დამატენიანებელი და თავად მეც ასე ვაკეთებ. უბრალოდ ზოგჯერ სტრუქტურას ვცვლი ხოლმე, დილით შეიძლება ვიხმარო კრემი და ძილის წინ გელი, რომელიც ძალიან მსუბუქია.